ჩემი პატარა ძმა ფეხზე ვერ დადის. ძალიან მეცოდება, რომ ფეხზე ვერ დადის. დედაჩემს და მამაჩემს არ აქვს საშუალება, რომ ექიმთან წავიდნენ. გარეთ გინდა რო იარო? კი. აბა როგორ? ესე? კი. მე ძალიან ბევრს ვთამაშები, რომ არ იტიროს ხოლმე. მასაჟსაც უკეთებ ხოლმე. სხვებს რო უყურებს, რომ გარეთ არის თამაში, უნდა ისის მეც მინდა ოიძახეს ხოლმე. მინდა რომ დავეხმარო, მაგრამ ვერ ვეხმარები. საშუალება რო არ არის. ვიდრე სხვა ბავშვები დარბიან და თამაშობენ, 4 წლის ანდრია დახოხავს. ხელებით ეხმარება საკუთარ თავს და სუსტ ფეხებს იატაკზე მიათრევს. ცრემლების გარეშე ამას ვერ შეხედავთ, მეგობრებო. ანდრია სასწრაფოდ არის წასაყვანი ექიმთან. წინააღმდეგ შემთხვევაში ბავშვს მალე ინვალიდის ეტლში ვიხილავთ. ბიჭუნა 8 თვიანი დაიბადა და მაშინვე საშინელი დიაგნოზი დაუსვეს. მას სპინა ბიფიდა და ჰიდროცეფალია აქვს. სასწრაფოდ სჭირდება გამოკვლევები, ანალიზები და რეაბილიტაცია. მაგრამ ოჯახი მხოლოდ სოციალური დახმარებით ცხოვრობს. ანდრიას მამა ჯარც აგროვებს, რომ ოჯახი არჩინოს. ის და მისი მეუღლე სამ შვილს ზრდიან და დანგრეულ სახლში ცხოვრობენ, რომლის სახურავიც ნებისმიერ წამს შეიძლება ჩამოინგრეს. თუ გავერთიანდებით და ამ კეთილ და კარგ ადამიანებს მხარს დავუჭერთ, ისინი ბოლოს და ბოლოს შეძლებენ ახალი სახლის აშენებას. მეგობრებო, ვინ იცის, იქნებ თქვენი ხელით ეხმარება ღმერთი პატარა ანგელოზ ანდრიას და მის ოჯახს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.